გაგაჭობთ კოდები და ბიჭებო, მოგესალმებით ყველას, მოგესალმებით სტუმერებს. დარჩით ჩვენთან. Mă gândeam la pirgașlis, temaze, nahot, finanțebi, uahlois perioci. Vă cneva sami variante, cneva mocle din uhilva, dar nahot, radkma unda, minișne de bisahit, rahte badres, tkens finanțu speroși. Da, nahot, prognozi uahloesi, ori twist, erti twist. Și când zgled, vadat, cu etiton, ce ai picot, da, pauzot, video, da, raperiodis, pinasuri, prognozi, da, interesept, ce ai picot, tavat. Nu, ca mă voi vedea imperatrița, Kali, Romelic, Gargoyles, Armatebas, Kali, Romelic, Nafția, Gargoyles, Armatebas, Axelie, Baikos, Odiafis, Martul zilă parati anul pola perit cu ens iserzășeile bars, da, gamțe vizala, ai pinasuri, hriv cu en hartul jahși, ce e băgat trahața seriozului țarmă pe bebiț, miahții tu cu en rahaț gargoyle status, ce e băgat progret cu en sacutar business, da. Dar interesantet, mama va și rogur tare mărte bă, la peri mai sunt acut concretul situația, vitare bă. Ac ce mă carge bă, rogur stupi, ragaț, țarma te bistuis migih ceviat, plop, ragaț așa și bă, firmas, gaut biznesi, și el bă, și cu tundați mțire, mețarme o bă, ragaț, an patara, patara, ragaț, și el bă, și cu magazia, nebismieri. Sperul și șeile baragați gargoyle-ului ședegeri codet, magram, vihați piromeba stilobdes, anuțiran business-i startmevas, anuțiran business-i startmevas, nu probleme, am schimbat concretul piromeba, da, hart, tkueni sacul trebuie statuis regim și anu, israt tkueni gecutunit, Gahda Sadao, Geshimia Trum, Ragaca, situația concretului Vitare Bar, Garme Orde, Sisel, Kunstho, Rebaši, adresa Ileba, Vlacam, Aluc Tahutul, Exit, Ileba Tahada Gagarguina, Ileba Sua Ragaca, Kide, probleme, Bishe Gikmnatta, Saptche, Modi Sisef, Imadamianis Garminca, Adre, Bishe Gikmnat, probleme, Bi, An. Analogiuri situației s განმეორების გეშინიათ თითქოს თქვენს კომფორტს თქვენს სიმშვიდეს ემუქრებას აქტი ამის გეშინიათ და ხართ ამის ამ რეჟიმში რომ დაიცვათ თქვენი საკუთრება ანუ ფინანსებზე აქ მატერიალურ საკუთრებაზეა ლაპარაკი ნახოთ პროგნოზი უახლოესი ორი თვის საშუალოდ ori tu ești arda și ceva ce mă încarge, pot că am problema să mă aguarept, dar mă aguarept cu entuis sasurueli pormit, anu ședegi knebat cu entuis sasurueli, dam tarde pe sfârșitul situația, mi-e retragat ce trebuie nebas, an ragat informație, nu a cați pe da pe samușau zi la parade, samușau carte, da stis cirze, pe tacle bisruiani, Ahali de gume bitskagi, cine e pace, e ba, tocat, eseti rahat, hdebodes, plus, rom, tkvenicilis, gamutana, gindodet, raime sakmidan, ta ahali sakmis, samuc eba. Ta uahlo es pevioci, es ova peri. Mogar de ba, ce mogar de ba, martalia, ragați se ti momente de icneba, rați zalian guzgat, end, ce le bascuada mie ne bistam, ok, de buleba, ani pirou ne bistui stanat sa dauga, puteți spune la perie, sa gmaut, ne rubis harjat, tagici debat, magra, tu ai miza sa uțile blat, mi-a acceptat, că icneba, ta halec, am uțile bebe, tu ai sa putreba și ei n-ar ciunepta, ფიქრობ რომ გაზრდით კიდევაც შემოსავალს. Ასე რომ შეგიძლიათ თამამად იმოქმედოთ, ყველაფერი რიგზე იქნება. Მეორე ვარიანტი. Მეორე ვარიანტი ზომიერება, სიგნიფიკატორად პირველი კარტი, ანუ აი
ზომიერი წარმატება შეიძლება წარმატებას თუ დაერქვას ზომიერი ნელთვილად რომ იდის ყველაფერი თითქოს რაღაცა პერიოდი შენელდა კიდევაც თქვენი ფინანსური ზრდა და ნახოთ ზოგადად კიდევ რა ხდება აი ნელთვილი სიტუაცია მოდის ესეთი თემა როგორც ჩანს ჩემო კარგებო შეიძლება ასეც იყოს რომ დიდი ხანია უმუშევარი იყოთ ან რაღაც აი გარკვეული შემოსავალი ქონდეთ მაგრამ ეს იყოს არასაკმარისი საერთოდ ფული საკმარისი არაზრუს არისო ამბობენ მაგრამ რაღაცა გარკვეული პერიოდის განმავლობაში შეიძლება დანაზოგს ხარჯავდეთ შეიძლება უსამართლოდ გაგათავისუფლეს კიდევაც სამსახურიდან დიდი ხანია აი წინსვლა არ არის და თითქოს აი ძველი დრო გენატრებათ როდესაც აქტიურად მუშაობდით აქტიურად მოქმედებდით და შემოსავალიც რა თქმა უნდა სათანადო გქონდათ რაღაც ახლის ძიებაში ხართ ჩემო კარგებო შეიძლება არის კიდევაც უკვე შემოთავაზება და ვნახოთ მაშინ პროგნოზი როგორი იქნება თქვენს შემთხვევაში ფინანსები როგორი ფინანსური მდგომარეობა. ფინანსები აშკარად მზარდია, სიურპრიზები გელოდება სხვათაშორის. გექნებათ არჩევანი, ჩემო კარგებო. სამყარო დღესდღეობით თანამედროვეობაში სოციალურ ქსელებსაც გულისხმობს, შეიძლება რაღაცა სოციალური ქსელების საშუალებით სხვადასხვა ვაკანსია მოიძიოთ, ან ეძებდეთ რაიმე ისეთ კონკრეტულ სფეროს, რაში შეძლებთ განვითარებას და არ იყოს ეს უბრალოდ რიგით თანამშრომლობაზე ლაპარაკი. დღესდღეობით რაც გაგაჩნიათ შემოსავალი, ეს იქნება სტაბილური, ანუ უარესობისკენ საქმე არ წავა. დაგჭირდებათ გადაწყვეტილების მიღება საკმაოდ რთული არჩევანის წინაშე შეიძლება დადგეს. არ გამოურიცხავ რომელიმე თქვენგანი საზღვარგარეთ ემიგრაციაში წასვლაზე ფიქრობდეს და აი ამ საშუალებით ფინანსური მდგომარეობის გამოსწორებას ნებისმიერ შემთხვევაში დასახულ მიზანს მიაღწევთ. შეიძლება იმაზე ცოტა მეტი დრო დასჭირდეს, ვიდრე ჩაფიქრებული გაქვთ, მაგრამ აუცილებლად სერიოზული წინსვლა გაქვთ ფინანსურ სფეროში. ეს გარდაუვალია ჩემო კარგებო, ძალა პირდაპირ გვეუბნება ამას. და ვნახოთ მესამე ვარიანტი, კოშკი. ვნახოთ კოშკი რას გვეუბნება, შეიძლება ერთბაშად რაღაცა უკუსულა ხდება თქვენს ფინანსურ სფეროში, ან შეიძლება დაკარგეთ სამსახური, შეიძლება გახდეთ თაღლითის მსხვერპლი და ძალიან სერიოზული დარტყმა მიიღეთ, ან აქ შეიძლება კოშკი ყოველთვის ნეგატივზე არ მიუთითებს, შეიძლება რაღაცა მოულოდნელი შემოთავაზებაც იყოს. ნახოთ რაზეა ლაპარაკი დღესდღეობით, რა ხდება თქვენს სიტუაციაში. როგორც ჩანს ძალიან რთულ მდგომარეობაში აღმოჩნდით ჩემო კარგებო. მესამე ვარიანტი საკმაოდ რთულ მდგომარეობაში აღმოჩნდა ფინანსების მხრივ, ანუ დაკარგეთ სამსახური. ამ კონკრეტულ ვარიანტში კოშკი ნეგატიურ როლს თამაშობს, მოულოდნელი დანაკარგების წინაშე აღმოჩნდით. საერთოდ წარმოდგენაც რომ არ გქონდათ, რომ ესეთი რაღაც შეიძლება მომხდარიყო თქვენს ცხოვრებაში, დგახართ ძალიან მძიმე არჩევანის წინაშე. რა გზას მიმართოთ, როგორ მოიქცეთ, ეს ვითარება შეიძლება თქვენი ცხოვრების ბევრ სფეროზეც აისახება და ეს მატერიალური მხარე ძალიან ძალიან რთულ ვითარებაში გაყენებთ. თუ კი რაიმე მიზანი გაქვთ და მიზნის მიღწევას ცდილობთ, შეიძლება დავაც გქონდეთ ვიღაცასთან. მოკლედ სახარბიელო მდგომარეობაში ნამდვილად არ ხართ დღესდღეობით და აბა ვნახოთ პროგნოზი როგორი იქნება უახლოესი პერიოდის. პროგნოზი როგორც ჩანს ძალიან ძალიან კარგია ჩემო კარგებო, აი ამ ფონზე მართლაც უჩვეულოდ კარგი პროგნოზი წამოვიდა.
განდეგილი გვეუბნება, რომ იქნება ინსაიტი, ანუ რაღაც ინფორმაციის სახით შეიძლება, შეიძლება რაღაცა გამოსავალი მოულოდნელად გეწვიოთ, რაღაცა იდეა, მონახოთ რაღაცა გამოსავალი ამ სიტუაციიდან, ვიღაცა მიგანიშნოთ, ვიღაცა რჩევა მოგცეთ, დაგეხმაროთ, მაგრამ ეს იქნება თქვენთვის მოულოდნელი გამოსავალი, კოშკი პარალელურად ამასაც მიგვანიშნებს. ანუ ეს პერიოდი მოულოდნელობებით არის ახსავსე თქვენს ცხოვრებაში, როგორც ეს დარტყმა იყო აბსოლუტურად მოულოდნელი ჩამოწმენდილზე, ისე გამოსავალიც ანალოგიური იქნება, მზარდი შემოსავალი. აი თითქოს დიდ ნახტომს აკეთებთ, აი ამ უიმედო რთული ვითარებიდან ძალიან დიდ ნახტომს აკეთებთ ჩემო კარგებო. და საქმე იმაშია, რომ აი ამ ყველაფრის თავი და თავი ისევ თქვენ იქნებით, კი რაღაცა ინფორმაციის საშუალებით რაღაცა დახმარება მოდის, ვიღაცამ შეიძლება სწორი რჩევა მოგცეთ, მაგრამ დანარჩენი თქვენზე იქნება დამოკიდებული, თქვენ მართავთ სიტუაციას და ეს იქნება ხანგრძლივი პერიოდით წარმატება და ფინანსურების ხრივ ზრდა. თქვენივე ზრდა პიროვნულად, როგორც ჩანს, აი ეს განსაცდელი უნდა გამოგევლოთ, რომ სამომავლოდ უკეთესი საქმიანობა მოგეძებნათ, ან რაღაც უკეთესი პოზიცია, უკეთესი შემოთავაზება და ასე შემდეგ. ანუ აუცილებლად უნდა მომხდარიყო ეს ნგრევა, რატომაც აი ინტუიცია მკარნახობს, რომ თითქოს ერთ ადგილას გაიყინეთ, არ იყო ზრდა, არ იყო ფინანსების მხრივ რაღაცა ბარაკასაც რო ვეძახით, თქვით ბარაკა ვერ დააყენეთ, ან ის რამდენსაც შეულობდით, რა თქმა უნდა, ძალიან მიზერული იყო და რომ გამოფხიზლებულიყავით, მოხდა აი ეს მოვლენა თქვენ ცხოვრებაში, ნუ ის ნეგატიური მოვლენა, ყველასთვის რა თქმა უნდა ინდივიდუალური და ეს იყო იმის საწინდარი, რომ თქვენს მომავალში საკმაოდ სერიოზული წინსვლა ქონდეთ ფინანსური თვალსაზრისით. ასე რომ, ჩემო კარგებო, ეს დროებითი გაჭირვება ნუ შეგაშინებთ და აი ზოგიერთი ცხოვრებაში რეზონირდება აი ესეთი კუთხით და აი ესეთი ფორმა ექნება ამ ფინანსურ ზრდას, რატომღაც აი ეს ამ ფრაზის თქმა მომინდა, როგორც ადრე ბავშვობაში, ვისაც ჰქონდა ბედნიერი ბავშვობა და საკმაოდ ისეთი კომფორტული, მატერიალურად უზრუნველყოფილი ოჯახი, ისევ თითქოს აი ეს მდგომარეობა ბრუნდება. რა თქმა უნდა, ეს შეიძლება ყველა შემთხვევაში არ რეზონირდეს, მაგრამ ძალიან ბევრის შემთხვევაში, ვისაც ეცნო მესამე ვარიანტი, აღმოჩნდება ისე, რომ რაღაცა გარკვეული პერიოდის გავლის შემდეგ თქვენ თითქოს თქვენს უზრუნველ ბავშვობაში დაბრუნდით. გისურვებთ წარმატებებს, იღბალს და რა თქმა უნდა, კარგ ადამიანებს, კარგ პარტნიორებს თქვენს გვერდით, რომ თქვენი მატერიალური მდგომარეობა საფრთხეში არ აღმოჩნდეს. მომავალ შეხვედრამდე.